გამარჯობა. რა? ნინი რომელი ხართ? და შენ ვინ ხარ? ეგრეც ვიცოდი. გემე ვარ მე გაგა ძმაკაცი. და საიდან მიხვდი? რა მნიშვნელობა აქვს? შეგვიძლია ცალკე ვილაპარაკოთ? და ვინ არის გაგა? ესე რა იცოდე მე არაფერს მიმალს რა. მარიამ გვაცადე ერთი წუთი. გაგა შენი ბავშვობის მეგობარია, იცნობდი რადგან. ერთად ცხოვრობდით. დიმიტრაძე ხო? კი, დიმიტრაძე. რამე ხო არ დაემართა? ბევრი რამ, არა მე ცოტასთვის ვარ მოსული. მაინც რისთვის? ესე იგი შეყვარებული ყავს და მინდა იცოდე. საიდან მოიტანე? რა საიდან მოვიტანე? ჩვენ ჩვეულებრივ იქა კარგი ბიჭია თქო, მაგრამ ერთი წამი შენი ჭირიმე. ანუ არ ყავს? არა და რა შუაში ან შეყვარებული ან შენ. რა ვერ გაიგე? გაგა შენი შეყვარებულიაო? გვაცალე ერთი წუთი. თქვენ მე არ მიცნობთ, მაგრამ ერთი პატარა თხოვნა მაქვს და მინდა რომ შემისრულო რა. გაგას რა ჭირს მეტყვი? ხო და აი გაგა გეტყვის თვითონ რას ჭირს, ოღონდ ხვალ მოდი ხავანაქვაბში რა 2 საათზე. ხვალ ორზე ლექციები გვაქვს. კარგი, მოვალ. მე ნუ ნახო რას ეტყობი. არ ვნახე. ხო კარგეულები ნახე მეთქი, რომ ნახო რა წარმოიდგინე, აი აქ არის რა რას ეტყობი. ვეტყოდი რომ მისი უბრალოდ დანახვაც კი იმდენ სიამოვნებას მანიჭებს, რომ ვერ შეიგრძნობს ვერც ერთი მოკვდა. ვეტყოდი რომ ავად ვარ მისი და წამალია მხოლოდ მისი ღირმა. იმასაც ვეტყოდი რომ მისი ბედნიერებისთვის ყველაფერს გავცემდი რამეც რომ მრჩებოდეს. იცი რა მაგრად ჩავეხუტებოდი. გავჭრი თავთ. ძალიან ბევრს ვაკოცებდი და მთლიანად ვაჩუქებდი თუნდაც იმ რამოდენიმე კვირის სიცოცხლეს. იმიტომ რომ ის ჩემთვის აირივით საჭირო. კიდევ იცი რას ვეტყოდი? რომ მისთვის ყველაფერი გავაკეთე. მაგრამ ღმერთმა რატოღაც დამცა. მისნაირად არც ერთი ადამიანი, არც ერთი მოკვდა ვერ ახდენს ბედნიერს. ვეტყოდი მზე რომ ამოდის მხოლოდ იმიტომ მიხარია რომ მას არცივა. მხოლოდ იმიტომ მიხარია მთვარე რომ გულის სიღრმეში მაინც მჯერა რომ უყურებს და ჩემზე ფიქრობს. მხოლოდ იმიტომ მიხარია თუნდაც დარჩენილი ორი კვირა რომ შეიძლება სადღაც უბრალოდ შევხვდეს და უბრალოდ კიდევ ერთხელ დავინახო. მაგრამ ყველაზე ბოროტი ადამიანი ვიქნები თუ მასთან მივალ და ამ ყველაფერს ვეტყო. იმიტომ რომ დავაგვიანებ.